მოგიცა მეგობრებო, დღეს ჩვენ ვთამაშობთ ისევ Car Parking. ეს გამაგანად გამიწერეთ არხი, დამილაიქეთ ვიდეო და დამიკომენტარეთ თქვენი საყვარელი მანქანა. ეს არის Car Parking-ისა მესამე სერია. გითხრათ რომ ეს დებს სერიებს. წინა ვიდეოში ალბათ გახსოვთ, ვიღაცა დებილმა გადამოვირბინა მისი სიგნალა და მანქანა გამიფუჭა. Camry. რადგან მე ის Camry გითხრათ რომ ძალიან ცუდ მდგომარეობაშია და შეიძლება არც გაკეთდეს, მეთქი ხელოსანთან მივიყვანე, ძალიან ცუდ მდგომარეობაშიაო, შეიძლება არც გაკეთდესო და თუ გინდათ რომ გავაკეთოთო და სრულად დავასრულოთო მაგის გაკეთებაო და ისევ გყავდეთო, გჭირდებათ 5 მილიონიო. და ჩემ მეგობრისგან მე ავიღე ვალი, რადგან არ მქონა მაგდენი ფული. ისე მიყვარს მე Camry, ბევრი ფული ავიღე, ვალი, მე დავბრუნებ ჩემ მეგობრისგან 6 672 000. იმიტომ რომ მე მაგ Camrystვის, რავი, სახლსაც კი გავყიდი. და ეს არის ჩვენი სახლი და ეს ცოტა ვიდეოები უნდა და მითხრეს ხო 2-3 კვირა დასჭირდება მაგის გაკეთებას მეთქი. ეს ფული ჯერ არ მიმიცია, მერე ალბათ მივცემ და ვიმოძრავებ ფაქტიურად ეს ვიდეოები ჩემი ჯიბით 400 000 რო ვიყიდე წინა ვიდეოში. კაი, მოდი ახლა წავიდეთ მაღაზიაში შევივლი. აქ სახლთან. ეს გარაჟი ღია არის. აბა წავედით. შევივლი მაღაზიაში უცებ. აბა წავედით. აი გავაჩერებ მანქანას. შევირბინე. აბა შევიდეთ. ხო და მე ვთქვი რომ წინა ვიდეოში შეიძლება თოკოსთან ერთად გადავიღო მეთქი. მაგრამ თოკო სამწუხაროდ დღეს არ არის, ვერ მოახერხა გადმოსვლა და გადავიღებ მარტო მე. აი ალბათ შემდეგს გადავიღებ მაგასთან ერთად. კაი, აბა რა ვიყიდოთ ახლა. მოკლედ მე ეს მინდა. ესე იგი ვიყიდე მეგობრებო ყველაფერი. კაი, ახლა წავედით. აქ აქ მეყენა ხო? ე! სად წავიდა მეგობრებო ჩემი ჯიპი? მე მგონი მომპარეს ვაიმე? არა, გუშინ არ ვიყიდე, მოიპარეს მეგობრებო მე მგონი. აუ. რას ამბობ ბიჭო? არა და გასეირნება მინდოდა. არა, და გუშინ ვიყიდე რა, ვინ მოიპარა ერთი გავიგო ეგ პატრონი რა, აი მაგას ვინც მოიპარა ერთი რა. აუ, ჩემი კაი ეხა რა. გუშინ ვიყიდე არა და აუ, მეგობრებო, მე იცით ეჭვი ეხა ვიზე მაქვს? ხო იცით, აი, გუშინ რო დამეჯახა. მაგან ხო არ მომპარა. ვაიმე, მოკლედ არ ვიცი რა ვქნა, გავიგო ეგ ვინა. ეხა ტაქსი გამოვიძახოთ და ქალაქში წავალ და მოძებნი რა ცოტას რა, მაგრამ რითი რა. კაი, გამოვიძახე ეხა ტაქსს. აი, გამოვიძახე, მოვა. მოვა ეხავე აქ რა ხუთ წუთში მოვა. დაგიბრუნდით რა, მოკლედ მეგობრებო, მომიყვანა ტაქსმა და ვერ ვნახე რა და ამ ტაქსიც ვთხოვე რომ ძალიან კაი ვერ მეყოფილა ეს ტაქსისტი, კაი ადამიანი ყოფილა. მათხოვა მოკლედ თავისი მანქანა რა. აი ესეთია ტაქსი მანქანა, თავისი მანქანა. და მეთქი მოძებნი მეთქი ამითი თუ არ და მოდი ვნახოთ აბა ერთი იქნება რა. ვინ მოიპარა ეხლა რომ გავიგო ვიღაცა, აი მაგას მართლა დაეხევა რა. ეს კომენტარები არ შეიმჩნევთ. ხალხი არის აქ შემოსული და წერენ ერთმანეთს. სადა ერთი ვინ მომპარა ეგ ჩემი მანქანა რა. მათხოვა ეს და მერე დამიბრუნდება რა და იპოვოთ ერთი იქნება რა. მოუძებნით აბა. ხო არ არის. აუ, ყველა ვარიანტი ეგ ვიღაცა არ მაგ მანქანას დამტვრევდა, ან გაყიდდა, ან რაღაც უზავდა რა. რა გავაკეთო? აი, შევედი მაღაზიაში და აღარ დაგვხვდა ეგ მანქანა. მოკლედ ბევრი ვიფიქრე ხა და რავი, გადავწყვიტე რომ მისულიყავი ჯანთში. რომ რამე მანქანა მეპოვა რა, აი მაგით თუ ვერ მივიდი, აი რა მანქანა მეპოვა რა. რომ წამომეყვანა რამე კაი მანქანა, მაგრამ კაი რაღაც არაფერი ყველაფერი დამტლეულია და რომ მაგითი ვიარო, ვეძებ ეხლა ვერ ვიღებ რა და ვერ ვპოულობ ხო ხედავთ რა და ვნახავ ეხლა მაგ იმას. წავალ ეხლა მე ჯარში, მიმიყვანს ეს ტაქსი მივუყვან ეხლა მანქანას და იქნება რამე მანქანა დამტლეული მაინც იყოს, რომ ვნახოთ რა. კაი, დაგიბრუნდებით ეხლა ჯარათიდან. დაგიბრუნდით მეგობრებო. მოვედით მოკლედ ეხლა მოსაძებნად მომიყვანა აქ ტაქსმა. მივეცი ის მანქანა, ის ტაქსს და მომიყვანა. წავიდა ეხლა რა და ეს ადგილი არის სადღაც სოფელში. აი, ჯართი არის, რა წერია კიდეც. და მუშაობა, ანუ აქ არ არის, ანუ ეს არის აქ ყრიან ხალხი, ჭეჭავენ მანქანებს და ყრიან. არ ყავს ამ ადგილს მოკლედ პატრონი, არც ფულს იხდი, არაფერი და იქნება აქედან რამე არ დამცირებთ, რამე დამტვრეული მანქანა ვნახო, რომლითაც ვივლი ხოლმე ცოტა ხანი. და რავი აბა, ვნახოთ, მოდი რა, რამე რა. ნახეთ რას გავს მანქანები, მაგრამ რამე კაი იქნება უბრალოდ. კაი, აქ არაფერია, მაგრამ რაც დადის რა. ესენი რავი, ესენი არ გვინდა, ბორბლებით კი არა აქვს და რავი. არც ესენი, აქ ავიდეთ. არც ესენი, ნახეთ ერთმანეთზე როგორ არის დაყრილი. და მოვათვალიეროთ ერთ, იქნება იყოს რამე. არა, არა, არც ესენი ვაფშე ბორბლებით კი არა აქვს. აი არა ძმაო, არც ესენი რას გავს ბიჭო, არა. არც ესენი, არა, არა. არც ეს, არც ეს, არც ეს, არც ეს. ვიცა? ნახე ეს რაღაცა ხმა აქვს, მე მგონი დრაგზე არის ეს მანქანა. ნახეთ აქ შუშა აქვს დამტვრეული. ეს მე მგონი რა ქვია, მუსტანგი არის ეს. მე მგონი. ხმა აქვს, ეხე დაქოქილი არის, ფარებიც ნათია. ალბათ ეხლა მოიყვანეს. ვაუ, რა კაია მანქანა, რა კაი მანქანა, რა არის კაი, ნახეთ მეგობრებო, როგორ დამტვრეული არის, მაგრამ მე მგონი დადის, ხო? ვა, კარგად დადის, ცოტა სწრაფად არ ვიცი ეხლა. რა აქ ნახეთ როგორ არის. რა, მოდი მეგობრებო, წავიყვანოთ, შენი რა მიდის? წამოვედი. რაც ანუ რა ეს მანქანა არ გვეყოლება ქემრი და არც ჯიპი, მაგრამდე ვიაროთ ამით, ამითი რა და მე დავაბრუნებთ რა. წამო, აბა ერთი ქალაქში გავიდეთ ეხლა. ცოტა გავატყაბოთ რა. ნუ ეს სალონიც ნახოთ აბა. ეს სალონი რა კაია, მუსტანგი როგორ მიყვარდა ადრე, იცით? კაი მანქანაა, რა გინდათ. დადის, ლიჟბი დადიოდეს და. ვა, მეგობრებო, მე მგონი კარგი მანქანა ხო არ დავიტოვოთ ე, ხო არ მოვხოდოთ და რამე რომე რა და ეს ხო არ ყავდეს ეს მანქანა, ხო არ აა რა სიტყვით. წამო ეხლა მივიყვანოთ მოდი ეს ხელოსანთან. რასაც გააკეთებენ ნახევარი საათი დავტოვებ ერთი საათი. რასაც გააკეთებენ ხო გააკეთებენ და დანარჩენი არ ვიცი მე. წამო მივიყვანოთ მაშინ ხელოსანთან მეგობრებო, რაღაცა მომეწონა ეს მანქანა ხო იცით? ამას კიდე დამტვრევება უნდა აღარ გვინდა. წამო აბა. მთლიანად ამას ვერ გააკეთებენ, ძალიან ბევრი ფული მოგვიწევს. ამისთვის ძალიან ბევრი. ძალიან ბევრი ფული გვიწევს. ნუ ვნახოთ აბა მაინც. დავტოვოთ გასაკეთებლად. აი იქ მივიყვანოთ. ფული კი მომიწევს, მაგრამ ეს რომ მიწევს გადავიხდი რა. იქნება გამოჩნდეს იმ მანქანის პატრონიც რა. აი, რატო ჩავიხვი პატრონი რა, პატრონი, ანუ აუ, ეხა გამახსენდა რომ მომპარეს ჩემი მანქანა რა. აი, დავტოვოთ, მოდი ეხა მეგობრებო. ცოტა ხანში მოვალ. და რასაც გააკეთებენ, ხო გააკეთებენ. რასაც ვერ ანუ რა. აი ეხლა ცოტა ხანში მოვიდეთ, დაგიბრუნდებით, როცა გავა ნახევარი საათი, 1 საათი. კაი, ცოტა ფულის გადახდა კი მომიწევს და. დაგიბრუნდით მეგობრებო. გავიდა 1 საათი. ეხლა აქ მანქანებს ვათვალიერებდი. არა მგონია რამე მოესწროთ, რამე კაი გაეკეთებინათ, მაგრამ რავი, აბა ფულს კი გადამაღწევინებენ კარგად და. აი ეს მანქანები ვათვალიერებდი ეხლა უბრალოდ ვათვალიერებდი, რა გაკეტილი არის ეს მაღაზია და წამოვერთი, აბა ვნახოთ რა გაკეთდა. ნეტა რამდენს გადამაღწევინებენ. ფული კი მაქვს და. აი აი აქ. <gasps> შეხედეთ მეგობრებო! მთლიანად გააკეთეს. ერთ საათში როგორ მოასწრეს? თითქოს და ერთი თვე არის დატოვებულიო. ორი თვეა თითქოს დატოვებულიო ეს მანქანა, როგორ მოასწრეს? აუ რა გამახარეს, მაგრამ აუ რამდენ ფულს მომთხოვენ, მაგრამ მოიცა, სად არის ისა? ვინც გააკეთა? მე მგონი აქ არ არის. წამო მეგობრებო, დავტყდეთ. ფულიც არ გადავიხადოთ და ნახეთ როგორ აწევა. აუ რა მაგარია მეგობრებო. როგორ მოასწრო ერთ საათში ესე მალე გაკეთება მანქანის. კაი, მოდი დავწიოთ ეხა. არ იწევა. ვა. დაგიბრუნდებით მეგობრებო. დაგიბრუნდით მეგობრებო. შეხედეთ როგორი გალამაზებული არის, გავრეცხე, წამოვიყვანე. მაგრამ მე ეხლა მაინც მიკვირს რომ როგორ გააკეთეს ესე მალე, აი, რავი, როგორ მოასწრეს და გავრეცხე ეხლა სამრეცხვაოდან მოვდივარ. რავი, ესე მალე თითქოს და ორი თვე მყავდა დატოვებულიო, ქემრი ვერ გაუკეთებიათ ეგრე. კაი, მოდი აბა ერთი ეს შუშა მაინც ვერ გააკეთეს, ხო? კაი, არავის ეს შუშა იყოს. წამოვერთი აბა ავტობანზე გავიდეთ. ავტობანზე გავიაროთ ერთი. არ გეგონოთ გზა რო არ ვიცი, უბრალოდ რო არ ამერიოს რაღაცა. ვნახოთ ერთი აბა რამდენს გაწვავს. წავედით. ნუ რა კაია ისე ეს რო წამოვიყვანეთ, არ როგორ გააკეთეს ესე მალე არ ვიცი, მე დავტოვე ერთ აი მეთქი რამე. უბრალოდ შეცვლიან მეთქი რაღაც ამ პროსტა შუშას გააკეთებენ მეთქი და გააკეთეს მანქანა მთლიანად. ესეთი რაღაცა არ მინახია, მაგრამ ჯიპის პატრო, აუ არ ახეთ რა მოვიდა. აი მაგრამ მაინც ერთი რას არ მიხარია როგორ მომპავეს ის რა. მომენატრება ალბათ, მაგრამ ქნება გამოჩნდეს პატრონი. აი პატრონს რატო ვამბობ? ქნება გამოჩნდეს ეგ მანქანა და ერთი გამაგებინა ვინ მოიპარა ჩემი მანქანა. აი ეს დავამტვრე, მაგრამ აი ამას წამში გააკეთებენ. იმისა ვიტყო არა როგორც ის დაიკვა. კაი, მოდი მეგობრებო, ამით დაგემშვიდობებით. შეგახსენებთ, რომ გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ვიდეო, დააკომენტარეთ თქვენი საყვარელი მანქანა. და ალბათ შემდეგ ვიდეოში ვიპოვით იმ ჩემს ჯიპს.